ახალგაზრდა გოგო, თინეიჯერობის ასაკი აქვს 15, 16, უყვარდება მამაკაცი. თითქოს აი ამის სიალალეს იყენებს. ბავშვი, ბავშვი. ბავშვებს უშავებენ. ასე არ სწამთ, ეს ფანატიზმია. პალატასავით მკურნალობდნენ, თითქოს აექსპერიმენტებდნენ. ზეწოლის ქვეშ ყავთ ბავშვები. ვაიმე! რებს გვანახებ? შეიძლება ესეთ რაღაცებს რო გვანახებ? რაღაცა ანორექსიას, აი რაღაცა გამხდარია, რაღაცა საშინელი ენერგია. ვაიმე, რამდენი წმენდა დამჭირდება ამის მერე? გათიშეთ, გათიშეთ, მკიდია ეხა გათიშეთ დროზე. გათიშეთ!